არჩევნებზე ყოფილიყავით დამოუკიდებლად, არჩევნებზე გავსულიყავით კოალიციის გარეშე და ბლოკის გარეშე, მაგრამ რა თქმა უნდა ამ გადაწყვეტილებაზე გავლენა იქონია ასევე ქართული ოცნების მხრიდან გამოცხადებულმა მსაობამ, მსაობამ კი გადაწყვეტილებამ, რომ ისინიც ფიქრობდნენ, რომ გაეყარეთ ერთმანეთს პარტია ერთად არ არის ბლოკში და ცალკე იყრიან კერძს. კარგით, გაეყარეთ ერთმანეთს, მე ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, მანამდე კი მაყურებელს ვეთქვი, არ ვიცი რამდენ ბალიანი, მაგრამ ჩვენი პირდაპირ ეთერის მსვლელობისას მოხდა საკმაოდ ძლიერი მიწიზვრა და განსაკუთრებით ეს იგრძნობოდა აქ სტუდიაში, თუმცა მიწიზვრა ვერ გვაშინებს არჩევნების წინ და მე უსვამ ბოლო კითხვას ქალბატონ ხათუნა სამნიძეს. ქალბატონ ხათუნა, ისე ხომ არ გამოდის, რომ როცა უსუფაშვილმა თქვა, რომ ოცნება შევთავაზეთ, ჩვენი მინისტრები დარჩენილიყვნენ, მაგრამ სახელისუფლებო გუნდმა უარი თქვა ამ მინისტრების დატოვებაზე, ისე ხომ არ გამოდის, რომ